დიახ, ჩვენ ვართ ყველგან იქ, სადაც საქართველო, ყველგან იქ, სადაც ინტერნეტი. ასე რომ მადლობა, რომ გვისმენთ და არჩევანი ჩვენს ტალღაზე შეაჩერეთ. ეთერშია თაკო მელიქიშვილი და ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. ახლა მსურს წარმოგიდგინოთ, პრინციპში ვინც ახლა გვიყურებს, მიხვდებოდით, ვინ არის დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი, თუმცა ვინც ახლა რადიო მიმღებებში გვისმენთ და არ აქვს მნიშვნელობა პრინციპში, სად იმყოფებით ახლა თქვენ, მთავარი ის არის, რომ არ დაიდარდოსთან ერთად ხართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება მუსიკოსი, რეპერი, მასტერი. ძალიან ბევრი SMS იგზავნებოდა დღევანდელ ჩვენ სტუმართან დაკავშირებით, ჩვენს მსმენელებს ძალიან სურდათ მისი სტუმრობა არ დაიდარდოში და აი მოვიდა გიორგი პავლიაშვილი იგივე. მოგესალმები. მოგესალმებით და მივესალმები არ დაიდარდოს მსმენელს. ეს არის რადიო, რომელიც უცვლელად ინარჩუნებს ლიდერ პოზიციას და არის რეიტინგში პირველ ადგილზე, ასე რომ ძალიან მიხარიათ თქვენ თემებს. მეთქი ხარ რამეს გარეპავა დაიდარდოს. რომ საუბრობ. ისე დაიწყეს საუბარი. მეუბნებია ხოლმე, რომ საუბრობ, გონია რომ რეპავო. ხო, მეც ესე მგონია, იცი რომ დაიწყეს საუბარი. 16 წელია რეპავ და არ არის პრობლემა. ხო, 16 წელია ესე იგი. კარგი, ესე იგი თავიდანვე თავად შენაღნიშნე, რომ ჩვენ პირველები ვართ, უკვე 17 წელია, 16 წელია შენ რეპავ და ნუ გახსნის დღიდან მეც აქ ვარ და აი ეს პირველობას ინარჩუნებს არ დაიდარდო და შენ რამდენად ხშირად უსმენ ხოლმე ჩვენს ტალღას, როცა დრო გაქვს, იგივე როცა მანქანა დაადგილდება. კი, როგორ არა. საკმაოდ ხშირად ვაწყდები ხოლმე ჩემს სიმღერას თქვენ რადიო ტალღაზე, აქედან გამომდინარე ხშირად ხო. ანუ გაინტერესებს. ხშირად ჩავრთო, მეთქმეტეს რა, რაღაც მანდილო სენტუ დამემგზავრება, შეიძლება ჩავრთო, რომ აი ჩემი ტრეკი ხო არ გადის. გასაგებია. კარგი, მოდი მაშინ ყველაფერი დავიწყოთ თავიდან, როგორც აღნიშნე 16 წელია. ამ საქმეს ემსახურები, შენ საყვარელ საქმეს და როგორ დაიწყო ყველაფერი? როგორ დაიწყო ყველაფერი? ამერიკიდან ახალი ჩამოსული ვიყავი, იქვე ზიარე ჰიპ-ჰოპის სიყვარულს, ასე ვთქვათ. და ჩემმა მეგობარმა მითხრა, რომ აი მე რეპს ვაპირებ, რომ რეპი მინდა რომ ჩავწერო და მჭირდება მუსიკის გაკეთება, ანუ ბიტს რო ვეძახი, ინსტრუმენტს რო ვეძახით და მე რაღაცებს მუსიკაში ვხლაფორთობდი, ასე ვთქვათ, და გავუკეთე ეს ბიტი, რომელიც უნდა გამოეყენებინა პირველი სიმღერისთვის. და როცა გავყევი, აი ზუსტად მახსოვს, რომ გავყევი სტუდიაში, რაღაცას კარგად ვერსვამდა და რამოდენიმეჯერ ვაჩვენე და ხმის რეჟისორმა იქ მითხრა, რომ ძალიან მაგრად გამოგდის შენც ეს რეპი. აი მაქედან დაიწყო და ვიზია რომელშენს მეგობარზე ხო? არა, არ არის ცნობილი. არ არის ცნობილი. არ არის ცნობილი. ანუ იმან აღარ გააგზელა საქართველოს. არა, იმან აღარ გააგზელა, მე გავაგზელიქია და გადავარდი და მადლობა სანდრო ნაკაშიძე, სანდრო ნაკაშიძეს, ჩემო ახლოს მაგას, რომელმაც აი ხელი მიბიძგა, ასე ვთქვათ. კარგი, მე როგორც ვიცი, შენ ასე ვიყავი რამოდენიმე წელი, თუ არ ვთდები რუსეთში, მოსკოვში, ხო? შემდეგ ანუ იქ როგორ მოხდა, როგორ მოხდი, ასე ვთქვათ, რუსეთში და შემდეგ რატო მოხდა შენ დაბრუნება? აი, ცირა იყო, ძალიან მარტივად და თუ რაღაცა პატარა პროექტი. ძალიან მარტივად, კი, რაღაც პატარა პროექტები იყო, როგორც კლიპმეიკერი, ისე წავედი რამოდენიმე არტისტის მათ შორის სოსო პავლეშვილის გადავუღე ვიდეო კლიპები. რაღაც მოგვარეები ხართ და კი, მოგვარეები და შემდეგ დავმეგობრდით, დავმეგობრდით, ძალიან დავძმაკაცდით, შემიძლია ითქვა, და ხო, აი რაღაც თავისი ნაწილი უკავია ხო ამ პერიოდს, ორი წელი ვიყავი იქ, ბევრ რაღაც ვისწავლე. შე შემთხვევაში როცა მიდიარ რჩებიან ხოლმე და ამბობე რომ ხო არა, მე ვერ დავინახე ჩემი თავი იქ, ანუ იქ ცოტა უფრო სხვა ტიპი უნდა იყო ალბათ, უფრო მეტად რაღაც, ალბათ მეტად გაბედული რაღაცა კითხებში, არ ვიცი, ან რაღაც სხვა პრინციპები უნდა ქონდეს, ასე რომ ნუ დიდათ ვერ დავინახე ჩემი თავი, წამომედი ჩაოლებრივად სხვათა შორის ეს პერიოდი რაც იქ ვიყავი, ჩემს მენელს საერთოდ არ უგზნია ჩემი წასვლა გამომდინარე იქიდან, დაახლოებით 7 თუ 8 კლიპი გამოვიდა, თუნდაც პირველივე წელს როგორც კი წავედი, იქაც ქართულ კლიპებს ვიღებ. ხო და მერე ჩამოვედი ჩოლბერც, ვაგრძელებ კარიერას. და აგრძელებ საქართველოს, ესე იგი და არაპირებს საქართველოს ფარგლებს მიღო, კიდევ რაღაცა სადო. კი, მიწუმეტეს ახლა. მიწუმეტეს ახლა ხო, ახლა. ფეხი თუ წახვალ. ხო. გასაგებია. კარგი, დღეს ახალი სიმღერით მოხვედი, მარია, ხო? ჩვენ ამ სიმღერაზე აუცილებლად ვისაუბრებთ, თუმცა ისეთია კლიპი, სულ რაღაც რამოდენიმე თვეარაც დაიდო, ხო? რაღაც ისეთი ორიგინალური საინტერესოა და უკვე საკმაოდ ბევრი ნახვა აქვს. კი, 70,000-მდე ნახვა აქვს. და ძალიან ბევრი გამომწერი ყავს ზოგადად ჩვენ ინტერნეტში. კი, ბევრი გამომწერი ყავს, კი. სოციალურ ქსელს ვაქცევ ყურადღებას. ხო, ანუ ყოველდღიურად, ხო? კი, იცი რატო, როდესაც იყო შემთხვევა
ხვები რომ აი ცნობილმა ტელეშოუებმა დაახლოებით 5-6 კლიპის პრემიერაზე მითხეს უარი, მე რაღაცნაირად. ეს როდის იყო? ანუ წლების წინ, წლების წინ. ეხლა ეხლა პირიქით, ეხლა პირიქით თავს არ ვიქებ, მაგრამ მირეკავენ და მეუბნებიან რომ აი და შენ გასასწრის ძველი უარი. აა კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა მახსოვს, იმიტომ რომ დღემდე არ იცი რა არის, დღემდე ვფიქრობ რომ აი უბრალოდ იმის გამო მეუბნებიან უარს რომ უარისთვის. აქედან გამომდინარე რაღაც მიზეზები არისო რეალურად. იქები, იმიტომ რომ იმდენად ცნობილი არის, ყავა როგორც ხდება ხოლმე საქართველოსში. არა, სხვათა შორის უკვე მიცნობდნენ, გარეთ ცნობდნენ, მაგრამ მაინც. მაშინ რა იყო აი მიზეზად რასაც შეიძლება ხშირად რაღა ან მათ წრეში არ ვიყავი, ან არ ვიცი, არ ვიცი. უბრალოდ ეს უარები იყო და მე გადავწყვიტე რომ მეთქი ისე უნდა გავაკეთოთ რომ არ დაგჭირდეს საერთოდ ტელევიზია, რა თქმა უნდა გარკვეულწილად ყოველთვის საჭიროა, მაგრამ საკუთარი ტელევიზია 162000 გამწერო ყავს Facebook-ზე და 94000 YouTube-ზე, უკვე მე რა შეგიძლია. ეს საკუთად ბევრია. შეგიძლია შენს არხებს მიაქციო ყველა დღე. ხო, კი, ასე რომ არასდროს мотиваცია არ დამიკარგავს პირიქით და ვაგრძელებ დღემდე. აი კონკურენციის თემა თუ გაქვს საქართველოს თვით, არა რომ არის ვინმე. არიან, არიან, კი. ისინი არის არსაუბრობენ ხოლმე ჩემზე, უფრო მე საუბრობ ხოლმე მათ. ალბათ ინტერვიუები არ უწევთ. თუმცა კი, არიან. სადაც მე გამიგე რომ აბაბაშენზე რომ საკუთ ცოტა ამბიციური ადამიანი. მე ხარ წლები საერთოდ რეპერი ყოველთვის ამბიციური უნდა იყოს, როგორც ადამიანი, არასოს ადამიანს ჩემთან ურთიერთობაში არ შეექმნება კომფორტი, რომ რამ ვინმე ზემოდან უყურე პირიქით. მე შემიძლია თქვა, რომ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უშუალო არტისტი ვარ ჩემს მენელთან. ამას თავად მსმენელები იძახიან. ყოველთვის მიხარია ჩემს მენელთან ერთად ყოფნა, არ აქვს მნიშვნელობა გარეთ შუქნიშანთან დამინახეს თუ სად. მანქანაც გამიჩერებია, გადმოსულარ გზაც გადამიკვეთოს, ფოტოს გადამიღია და მე თვითონ გადამიგზავნი ეს ფოტო. აა პირიქით. ძალიან დიდი სიყვარული მოდის ადამიანებისგან, ასე რომ ზემოდან არავის არ უყურებ. როგორც არტისტი ამბიციური უნდა იყოს, აბა რა. კოლეგებს რაც შეეხება, კი, არიან ბიჭები, რომლებიც ნიჭიერებიანი და აკეთებენ თავს. ეს ახალთაობას გულისხმობ თუ იგივე შენს თაობაში ვინც არის? ვინმე არის, ვისაც აი აღიქო კონკურენტი? არა, ის კონკურენტად ისეთი თემა გააჩინა, ვირას თ საკეთებს. მე ძალიან უნივერსალური არტისტი ვარ, თუ და გვერდები, ძალიან შემიძლია სოციალური ტრეკებიც გავაკეთო, სიყვარულზე ტრეკი, ან რაღაცა სახალისო, ან გართობაზე, როგორც არის არ უყურო დროს, ან უბრალოდ რაღაც საყვარელი. და ძირითადად აი როდის იწერება შენ სიმღერები და ეძღუნება თუ არა? იცი როგორ არის, აი ვერასდროს ვერ გაიგებ მაგას, როდის იწერება. უამრავი სიმღერა დაიწერა დილის 6-ის ნახევარზე, ყოფილა მომენტი, რომ აი ვიწექი, ვიძინებდი, ან ვერ დავიძინე და ავდექი და ტრეკი ჩავწერე. თან სახში მაქვს მე სტუდია, აქედან გამომდინარე მაგის ფუფუნება მაქვს, როცა მინდა მაშინ წერდა. ესე იგი სახში გაქვს სტუდია და ხო, აი რო გითხრათ, დიდად ძალიან მუზასველოდები და აი შემოქმედებითი კრიზისი მაქვს ხოლმე, არა? მე რა, უბრალოდ რაღაც მუსიკა, ჯერ ყოველთვის მუსიკას ხვნი და თუ ეს მუსიკა მომცემს რაღაც შინარს, მე გავაკეთე. მე რა უკვე აკეთებ ტექსტს. კი, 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 ყოველთვის. წერება ამ მუსიკაზე, ამიტომ მუსიკა იწერება. კარგი. კი, ჯერ მუსიკა უნდა მითხრას, რა შინარს ის ტექსტი მოუხდება. მოდი ვისაუბროთ ახალ სიმღერაზე, სიმღერა მარია. მარია. როდის დაიწერა, ეძღვნება თუ არა ვინმეს და ასე შემდეგ, როდის მოვიდა ეს მუზა, ასე ვთქვა და კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ვიდეო რგოლზეც ვისაუბროთ, იმიტომ რომ საკუთ ისეთი ორიგინალური ვიდეო რგოლი აქვს. აა, ჩემ მეგობარს გავარდანიძეს ვისაუბრებოდი, ანუ შეფია ცნობილი. სხვა ჯერს მე და გაგამ, ახლა რეკლამას არ გავაკეთებ, უბრალოდ ვიტყვი, რომ ბურგერ რესტორანი გავხსენით თბილისში, დაახლოებით ერთი კვირა. ანუ ეს არის ერთგვარი პიარი შენი ბურგერ, ასე ვთქვათ, რესტორანი. ამ წამსაც ვაკეთებ, რომ ვაპარაკოთ თუ რა. არა, არა, ახლა რომ ეს სიმღერა კლიპში ხო? აა, გეთქვი, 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 გამოყენებული. კი, რა თქმა უნდა, არის პროდუქტ პლეისმენტია, მაგრამ რის თქმა მინდა, აი როცა ამ რესტორანზე მუშაობდით და როხსნით, გაგა მეუნებოდა ესპანეთში ენაცხოვრები და მეუნებოდა რომ ძალიან მოგიხდება ლატინო სტილიო რა და იქნებ რამე მოიფიქრო და წავედი სახში, როცა წავედი ჩაუჯექი ამ ტრეკს, აი სიმღერა გავაკეთე თავიდან ბოლომდე, ნუ დემო ვერსიის სახით, რა თქმა უნდა, დამთავრებული არისო. მეორე დღეს მოუტანე გიჟიხა რომ მეუნებოდა და იცი რა იყო, რაღაც ჩაჯდა, აი დემო ვერსიას როგორ ვაკეთებ ხოლმე, ისე ჩავრთავ ხოლმე და რაც მომდის იმას ვღერი ხოლმე და რაღაც მარია ჩაჯდა და ეგ იყო და თან ხო რაღაც ლატინო სტილია და მარიაც ცნობილი სახელია ხო სამხრეთ ამერიკაში, ესპანეთში და ასე შემდეგ და ესე ჩაჯდა, უბრალოდ არავის არ ეცნება, რომ ეცნებოდეს კაი იქნება, მაგრამ არ ეცნება, უბრალოდ მოუხდა. კლიპის გადაღებები სად მიმდინარეობდა? აა, კლიპის გადაღებები მიმდინარეობდა თბილისში, ერთი გადაღება და მეორე გადაღება მიმდინარეობდა ბათუმში, სადაც ეს შექმნით ეს სამხრეთ ამერიკაში.
მოვიდე ან შემიყვარე. კი, აი ეს ფრაზა სხვათა შორის ერთხელ მოვისმინე ვეკლიპს უყურე და დამახსოვდა. კი ბატონო, ეს ფრაზა და დამახსოვდა ეს გემრიელი ბურგერი. ხო, ბურგერი კვეციეთ, კვეციეთ. კი, აუცილებლად, სად არის ეს ბურგერ რესტორანი? აა, მაძლე უკლებას რო თქვა? არის ნუ ტერიტორიულად მაინც ახლოს არის ჩვენთან და ბახტრიონზეა, კი და სხვათა შორის ძალიან, ძალიან, ძალიან მაღალი ხარისხის პროდუქტს ვიყენებ. აი, რომ იქნება. რამდენი ხანია რაც გახსნილია? აა, 24 ივლისს გავხსენით. სხვათა შორის 24 ივლისს. და გააქვთ ეს მუშაობა? აი, ძალიან კარგი. და ფიდბექი გვაქვს ძალიან კარგი. კი, ძალიან, ძალიან. აი, გვეწვიეთ კიმას პინძლებთ არ არის პრობლემა. აუცილებლად. ესე იგი, მუსიკა, ტექსტი, არანჟირება როგორც ყოველთვის შენ გეკუთვნის, ხო? კლიპის რეჟისორი, რეჟისორი მე ვარ, სცენარისტი და მე ხარ მანე ბიჭები CHCHX-მა იმუშავა ჩემ ვიდეო კლიპებზე, ანუ ეს არის პროდაქშენი, რომელიც ყოველთვის მეხმარება კლიპების გადაღებაში, თვითონ იღებენ, ანუ გულისხმობ აი ტექნიკურ საკითხს. გიორგი გურგენაცია კლიპის პროდიუსერი და კი, აი გამოიგეცა. სანამ სიმღერას გავაჟღერებდე და დაგემშვიდობებოდე, აქვე ორი ოდე სიტყვით მე მინდა ვისაუბროთ საომალო გეგმებზე, იმიტომ რომ შესაკუთრებით აქტიური ხარ. როგორი პერიოდი იყო, ასე ვთქვათ, მოდი კოვიდიც გავიხსენოთ, აი ეს პერიოდი რამდენად მარტივი იყო, ალბათ არ იყო კიდე ჩვენთვის, თუმცა ზოგისთვის ბევრი ხელოვანი ადამიანისთვის, ვინც სტუმრობს ჩემს გადაცემას, აღნიშნეს, რომ იცი რაღაც მომენტში კარგიც კი იყო ის, რომ უფრო მეტი დრო გქონდა, რომ ბევრი ახალი სიმღერა შექმნილი იყო. ჩემთვის როგორ იყო ეს თქვენ? მესმის ვეთანხმები მათ, მაგრამ ჩემთვის ნუ არაფერს ამხრივ დადებითი არ ქონია, იქიდან გამომდინარე რომ მე მაინც ყოველთვის ძალიან აქტიურად მუშაობდი. 21 სიმღერაა წელს, თაკო, ეს სიმღერა რაც გამოვიდა, მეორე კლიპია. ნუ კოვიდის დროს stay home მაშინაც გამოუშვი სიმღერა, სადაც მოუწოდებდი ხალხს რომ სახლში დარჩენილიყვნენ, რომელსაც ძალიან კარგი გამოხმაურება ჰქონდა. აა, 9 კონცერტი გადაიდო, ჯერ კიდე მარტში დაგეგმილი 9 კონცერტი ხდები, ანუ მარტში უკვე დაგეგმილი იყო, რომ 9 კონცერტი უნდა ყოფილიყო ზაფხულში. თუმცა მაინც მოახერხეთ. მე და ჩემმა ბენდმა დაახლოებით 5 კონცერტი მოასწარით აგვისტოში. აა, გარკვეულ კონცერტებს მე თვითონ ვერ დავესწარი, იქიდან გამომდინარე, რომ აი რესტორნის თემებში ვიყავით ჩაბმული, ძალიან წამიყო და აა, მაინც მოასწარით 5 კონცერტის ჩატარება. ბენდთან ერთად მუშაობ, მინდა ყოველთვის ხაზი გაუსვა, იმიტომ რომ რეპერი ბენდთან ერთად აკეთებს პროგრამას, ნუ არ არის საქართველოში. კი ბატონო, და კიდე გვექნება კონცერტები, იმედია რომ შიდობა იქნება. არის რამე კონცერტი, თქვა დაგეგმილი, რომელიც შეგვიძლია რომ დავაანონსო წინასწარ? მონაპარაკება მიმდინარეობს თითქმის გადაწყვეტილია ორი კონცერტი თბილისში, რომ ჩატარდეს ახლა, ისე ბენდთან ერთად, თითქმის სოლო, ანუ საღამოებს აღარ ვაკეთებ, გულისხმობ რომ მარტო რომ ღერო და იმდენად დიდი ხიბლი აქვს ცოცხალ ინსტრუმენტებთან სიმღერას და რეპ იმდენად კარგად კარგი გამოვიდა, რომ აი სუბენთან ერთად თუ არა, ასე რომ ბევრი პროექტია წინ. ექსკლუზიურად გეტყვით თუ ვინდა, რომ სექტემბერში გამოვა დუეტი კლიპი კაბუსთან ერთად. ჯერ კიდევ ნიცაში როცა იყო, მაშინ ჩავწერეთ ჩვენ დუეტი. სხვათა შორის კაბუსაც მინდა მივულოცო დაბრუნება სცენაზე. უკვე ორი კონცერტი ქონდა ბათუმში, მეც დავესწარი, ვიყავი მიწეული სტუმარი. დიდი წარმატება მინდა უსრულო მას. სექტემბერში აი დღეიდან ვიწყებთ უკვე მუშაობას, რომ კაბუსთან კლიპი გამოვა. ოქტომბერში სიმღერა ჩაწერილი არის უკვე? კი, ანუ მზად არის და კლიპი დარჩა და შენ იღებ ალბათ კლიპს, ხო? კი, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის და ანუ ძალიან ბევრი კარგი გეგმა გვაქვს თქვენთან ერთად გავახორცილებთ, იმიტომ რომ ყოველთვის კი, თქვენ ჰოლდინგთან ერთად, განსაკუთრებით ფორტუნა პლუსი და თქვენ, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ამისთვის, იმიტომ რომ დიდი მოტივაცია საერთოდ, როცა იცი რომ აი ეს სიმღერა რომელიც იქნება, გაიჟღერებს რადიოში და ისეთ რადიოში, როგორებს თქვენ ხართ და როგორც თქვენ ჰოლდინგს უჭირავს რეიტინგი. ასევე მინდა ვთქვა, რომ ოქროს ტალღას ველოდები ძალიან და პირდაპირ გავაცხადებ, რომ ის ჩარშანდელი თემები არ უნდა ჩააგდოთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი იმედი მაქვს, გამარჯვებით, არ უყურო დროს. კი, არა, ძალიან ბევრი კარგი შეხება. ასე რომ გელოდებით რა, გელოდებით. წარმატებას გისურვებ. მადლობა დიდი მოწვევისთვის. ექსკლუზივებისთვის, ექსკლუზიური ინფორმაცია. ჩვენ სიმღერას ხوار გაუშვებდი ამის მერე? მინდა. რა ვიცი რომ მე. ხო, საკმაოდ ცუდი ძველი. ძალიან უყვარს ხოთა შორის ბევრს უთქვამს, ეხახან ცოტა მიკვირს ხომ, იმიტომ რომ იმდენად ძველი არც კლიპი გადაგვიღე არაფერი, უთქვამს რომ აი ცი რომელი სიმღერა მინდა, აი თაკოს. ხოთა შორის ჩვენთანაც ითხოვენ მაგ სიმღერას და მე ყოველთვის ამ სიმღერასთან ერთად მახსენდება ხოლმე ის ერთ-ერთი ჟურნალისტები ის რაღაცა კონკურსი რო იყო თუ გახსოვს, სადაც ერთად წავედი და საკმაოდ ისეთი წარმატებული გამოსვლა ქონდა, იმიტომ რომ მეორედ გვამღერეს, ხო, ის რაღაცა ლამბადა. ის ის ხო, კი, კარგი პერიოდი იყო ნამდვილად და
გავაჟღეროთ კი ჯერ მოვისმინოთ ახალი სიმღერა რომლითაც გვესტუმრე ანუ ექსკლუზივი ეკუთვნის არ დაიდარდოს კი ბატონო ანუ ჩვენი ექსკლუზივი და მე დაპრემიერდება ხო ჩვენს მეზობელ რადიოში თუ იქ ჟღერს უკვე არა თქვენი ექსკლუზივია ჩვენი მე და გიორგი გადავწყვეტ რომ თქვენთან იქნებოდა ძალიან კარგი და ექსკლუზიური ინფორმაციას რაც შეეხება შენ და კაბუს ერთობლივი ნამუშევარს ფიქრობ სექტემბრის ბოლოსკენ უკვე შეემატება ჩვენს მუსიკალურ ბაზას ხო კი სხვათა შორის კი არის იმ კატეგორიის ინფორმატის რო თქვენთან ჩაჯდება ცოტა სევდიანი სიმღერაა მაგრამ კი რატო ხა სევდიანები ჟღერს თქვენს ეს კი ანუ ძალიან ისეთი მძიმე რეპი არ არის მეთქი ხო კარგი მადლობა და წარმატებებს გისურვებ და გელით ახალი საინტერესო პროექტები და სიახლეები ჩვენს ჰოლდინგში და ჩვენს ტალღაზე არ დიდი მადლობა თქვენ მე ძალიან მიხარია რომ გვესტუმრე იმიტომ რომ თხოვნების განმავლობაში ძალიან ბევრი რადიო მსმენელი გვწერდა რომ აი თაკო მოვიპატიჟოთ მასტერი გვაინტერესებს ყველას მოვიკითხავ დიდი სიყვარულით სიახლე ვიტო ფიქრობ ძალიან ბევრი ადამიანი გავახარეს დღეს შენი მობრძანებით ასე ვთქვათ და მოდით მოვისმინოთ მასტერი ექსკლუზივი ეკუთვნის არ დაიდარდოს სიმღერა მარია შეაფასეთ შეიყვარეთ და არ დაიდარდო